დავანახებ, რომ რაიმე განსაკუთრებული ნიჭი გაქვს. გულსკვერცხს მოგცემ. სიმღერის ნიჭი მაქვს. სიმღერის ნიჭი გაქვს? მიდი აბა ერთი მიმღერე. აქ მე ყველა მიცნობს, გული ვერ აბისმობს, ნაცნობ სახეებს ვესალმები. ძველია ივნების, ცქერით დავიღლები და ხეებს ვეფარები, ხეებს ვეფარები. აი შენ ბულსკვერცხი და დაწერთ ვის შეგიძლიათ სიმღერა. რა შეგიძლია? მუსიკა შემიძლია, თან ფანდურზე დავუკრა და ის თან სიმღერა. ფანდური გაქვს თან? არა. კაი, მაშინ გვიმღერე. ხვალ მივდივარ ალაზანზე, რა ხანია ვაპირებდი. უნდა ვნახო ალაზანი, მისი ტურფა ნაპირები. მომენატრა მისი ჭალა მადრიანის სანაპირო. შორს წასვლა დაგჭირდება, იქვე ნახავ სანადიროს. მეტი აღარ მახსოვს. არა ისეც რაც სიმღერა ძალიან მაგარი ბიჭი ხარ, აჰა შენ ბუცკვერცხი გახსენით. მანახე შენი განსაკუთრებული ნიჭი და ბუცკვერცხს მოგცემ. ერთი სიმღერა რომელიც დამავიწყებ, ცოტა შეხსენება მჭირდება. აბა მითხარი. რა მუსიკაა? რა სიმღერაა? ლელა ნაყევრი ქვია, ჩემ და ვიცის. სად არის შენი და? აი. დაიკო სტუდიაში თუ შეიძლება დახმარება ჭირდება. შენ რომ მიცოდე ჯეილო, გუნება შეგისრულებდე, დაგიქცავ ჭრელსა ჩულებსა, ჭრელს გვახდა ჩაგიმაზვიდე, დაგიქცავ ჭრელსა ჩულებსა, ჭრელს გვახდა გაგიმაქსვიდე. აი მე სად ულამაზესი საათი ამოუვიდა.